გავიხედეთ და მივხვდით, რომ ძალიან ცუდ დღეში ვიყავით. ტყის მხარეს საზარელი არსება გველოდებოდა უზარმაზარი კბილებითა და კლანჭებით. აქ კი, აქ უფრო მეტნი იყვნენ. განათება, ვუთხარი ნიკუშას. გახსოვს რა რეაქცია ჰქონდა, იქნებ ცოტათი მაინც შეეშინდეთ. ნიკუშამ ფოტოების გადაღება დაიწყო და ხმები მიჩუმდა, მაგრამ კარის მეორე მხარესაც რეიკი გველოდებოდა, ხაფანგში ვიყავით.